ეს არის გადაცემა ბათუმელი, მე იავარ გოლიაძე. ჩვენი დღევანდელი სტუმარია ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორის მოვალეობის შემსრულებელი. მერაბ ხალვაში პროფესიით არქეოლოგია. ეს არის ადამიანი, რომელიც 18 წლის განმავლობაში ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში კითხულობდა ლექციებს, მანამდე კი იყო ბათუმის არქეოლოგიური მუზეუმის დირექტორი. მადლობა რომ დაგვთანხმდით ბატონო მერაბ ინტერვიუზე. მოდი ჩვენი ინტერვიუ დავიწყოთ იმაზე საუბრით, რას ნიშნავს თქვენთვის ბათუმელობა, რა პასუხისმგებლობა არის ამ ქალაქის მკვიდრობა და რა დამოკიდებულება გაქვთ ამ ქალაქის მიმართ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ მე მომეცა შესაძლებლობა ვიყო თქვენი რუბრიკის სტუმარი და საერთოდ ძალიან საინტერესო გადაცემა, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან საინტერესოა თუ ჩვენი თანამოქალაქეები ზოგადად რას ფიქრობენ აი ქალაქის შესახებ, სადაც ისინი ცხოვრობენ, აი რამდენად იციან თქვათ მისი წარსული, მისი რამდენად ფიქრობენ რა ხდება თქვათ აწყოში დღეს და რაც მთავარია როგორ წარმოუდგენიათ ხვალინდელი დღე, ხვალინდელი ქალაქი. ბევრჯერ ნახე მე თქვენი თქვათ გადაცემები და თქვენი სტუმრები თქვათ იხსენებენ ბათუმს 50-იან წლებში, ბათუმს 60-იან წლებში. მე ეს პერიოდი რა თქმა უნდა არ მახსოვს და მე ეს პერიოდი მახსოვს უფრო აი მხატვრული გადაღებული მხატვრული ფილმების მიხედვით ვიცი ეს პერიოდი ქართული ფილმებით, რომელიც ასახავს 50-იანი, 60-იანი და 70-იანი წლების სურათს ბათუმის და აი მართლა ლამაზესია ბათუმი, რაღაც არაჩვეულებრივი ზღვისპირა პარკით, არაჩვეულებრივი ქუჩებით. თუ არ ვცდები, მე მგონი ბატონი ავთანდილი იყო, იხსენებდა, რომ ქალაქში იყო ციტრუსის ხეები. ყველა სტუმრისათვის ალბათ დასამახსოვრებელი იქნებოდა ეს და ჩემთვის ის დღემდეც აუხსენია, ვერა მიხსნია ის, რომ აი თქვათ როგორ მოვიდათ აზრად, რომ აი მაგალითად აიღოთ ის თაღი, რომელიც იყო ბათუმის ნავთს მისადგომებთან, არაჩვეულებრივი ქვის თაღი, აი ეს კოლონადები თქვათ, აი თქვათ განადგურებული იყო საგაზაზაფხულო თეატრი, ან და ანალოგიური შენობა, რომელიც მე მახსოვს ეხლანდელი 6 მაისის ყოფილი პიონერთა პარკში, რომელიც იდგა. ეს იყო რაღაცა ძალიან ლამაზი, ძალიან პატარა, მყუდრო ქალაქი, აი დამახასიათებელი რაღაცა სიმბოლიკებით და როცა ასოცირებას, აი როცა ამთავობის ადამიანებს ხვდები, რომლებიც თქვათ თბილისში ცხოვრობენ, სხვა ქალაქში ცხოვრობენ და რომელიც როდესმე თქვა ყოფილან ბათუმში, როცა ბათუმზე საუბრობენ, ყოველთვის იგონებენ აი ამას. ძალიან გულდასაწყვეტია, ხშირ შემთხვევაში იგონებენ ისეთ რაღაცებს, რომელიც დღეს უკვე ბათუმში სამწუხაროდ აღარ არის. მე უფრო მახსოვს იცით აი 90-იანი წლების ბათუმი, უკვე ჩემ გონებით ესე ვთქვათ, მახსოვს აი 80-იანი წლების მიწურულის და 90-იანი წლების ბათუმი და სამწუხაროდ უფრო მოკფერებში მახსოვს აი ეს ყველაფერი, როცა იყო ძალიან მძიმე სოციალური და ეკონომიკური ფონი, ერთგვარი განუკითხაობა თქვათ, უკვე ეს საბჭოთა პერიოდის მშენებლობები, რომლებიც ფაქტიურად ნეტნაკლებად მეგულისოფ აი მაღლივი კორპუსები, რომლებიც არ აშენდა იქ, სადაც არ უნდა აშენებულიყო და დაარღვია თქვათ ქალაქის იერსახე. საერთოდ მე ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ ხა ჩემთვის ესეთი ცნება, რომ აი მაგალითად ბათუმელობა არის რაღაც განსაკუთრებული პრივილეგია, ვთქვათ, ხო, ადამიანისათვის. მე განსაკუთრებული სტატუსი, ვთქვათ, მე მაგათ ესე არ ვფიქრობ, რომ ვთქვათ ეს არის რაღაცა განსაკუთრებული პრივილეგია, ხო? ან თავaris და აი ვთქვათ გაზომვა და აწონვა იმის მიხედვით, რომ ვთქვათ რამდენი თაობა ცხოვრობს ვთქვათ შენი ვთქვათ ბათუმში, ვთქვათ, ხო? ვინ როდის მოვიდა, ვთქვათ რამდენი წრით ადრე და ასე შემდეგ. მე ფიქრობ ეს მნიშვნელოვანი იმენად არ არის, რამდენად ის რეალობა მნიშვნელოვანი, რომელიც დღეს, ანუ დღეს შენ როგორც აი ამ ბათუმის ამ ქალაქის მოქალაქე, ამ ბათუმის მკვიდრი, ხომ, რომელიც ამაყობ, ესე იგი, რო ხარ ბათუმელი, რას აკეთებ ბათუმისათვის? აი როგორ წარმოგიდგენია, როგორ უწყობ ხელს თქვათ მის განვითარებას? ეს ჩემთვის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. ბათუმი მე ვთქვი, რომ გამორჩეული ქალაქია მართლაც, შეიძლება თლიანად აი ამ ზღვისპირეთში, მე აი ამ შავი ზღვისპირეთის არაერთი ქალაქი მინახია და ბათუმს აქვს თავისი ხიბლი, თავისი გამორჩეული ადგილი აქვს და
იცით განსაკუთრებით როცა ხარ უცხოში თუნდაც აჭარის საზრეს ცდები და როცა უკვე ბრუნდები აი განსაკუთრებული თქვა გრძნობა როცა აი მაგალითად ციხის ძირის გადმოსასვლელთან როცა უკვე ბათუმი როცა მოდიხარ ტრანსპორტით და უკვე ბათუმი იშლება თვალწინ რა თქმა უნდა სხვა ქალაქი რა თქმა უნდა უკვე არის სხვა დამოკიდებულება და სხვა რაღაცა გრძნობა გიჩნდება მე ვფიქრობ რომ ეს აბსოლუტ ნორმალურია რომ ყველა ნორმალურ ადამიანს რა თქმა უნდა უყვარს ის ადგილი სადაც დაიბადა სადაც გაიზარდა სადაც ცხოვრების მნიშვნელოვანი ნაწილი გაატარა და ბუნებრივია რომ იგი დაინტერესებული არის აი ამ ქალაქის პედით საპატიო ბათუმელის ცნება არსებობს ჩვენთან და როგორც წესი ეს შეიძლება ადამიანებს რომელსაც აქვს გარკვეული დამსახურება ქალაქის მიმართ და ზოგადად რა თქმა უნდა ქვეყნის მიმართ რომელიც არის დამსახურებლების ამ თქვათ იგივე მეცნიერებაში თქვათ არამარტო ბუნებრივია მეცნიერებაში სხვადასხვა დარგში და ცნობილი პიროვნებები არიან და თქვათ ამ ღირსეული თუ საპატიო ალბათ მე ახლა ამას ერთმანეთთან დავუკავშირებდი მაინც მაგრამ ალბათ მე ვფიქრობ რომ ღირსეული საპატიო ბათუმელაც წარმოიდგენია რა თქმა უნდა ეს ადამიანი რომელიც ერთის ცხრი არიან ძალიან ცნობილები ძალიან დიდი ღვაწლი მიუძღვი თავის საქმიანობაში და მათ ასევე აი ამით ამ საქმიანობით გარკვეული რა თქმა უნდა წვლილი შეიტანეს ქალაქის განვითარებაში მე ვიმყოფებოდი სუბოლოს პოლონეთში ჩვენ ხომ ამბობთ რომ აი მაგალითად ჩვენ გვაქვს განსაკუთრებული, თქვათ, სტუმართ მასპინძლობა. მე მაგალითად მოხიბლული და ახფთოვანებული დავრჩი აი ამ ქვეყნის და აი ამ მოქალაქეების სტუმართ მოყვარეობით და სტუმართ მასპინძლობით. მე ზოგჯერ ფიქრობდი ხომ არ გადააჭარბეს მეთქი ჩვენს სტუმართ მასპინძლობას. ამიტომ ესე კი რა თქმა უნდა არის რაღაცა სხვა დამოკიდებულება არის თბილი ქალაქი ურთიერთობები არის სხვა ძალიან ასეთი ახლობლური ძალიან თბილი მაგრამ ეხლა ვერ გეტყვით რომ თქვათ რომელიმე სხვა ერს ან რომელიმე სხვა ქალაქს ეს თქვათ არ ახასიათებდეს ჩვენი თუ ამაყობთ და მე ეს ურთიერთობები აუცილებლად უნდა შევინარჩუნოთ საერთოდ როგორც წესი ბათუმი ყველა იგივე უცხოეთში თქვათ ბათუმი ასოცირდება წვიმასთან და მაგრამ ჩვენ ნესტთან წვიმასთან ჩვენ შეჩვეულები ვართ აი ამ პირობებთან და წვიმიანი ბათუმის რა თქმა უნდა ძალიან ისეთი ძალიან ლამაზია. მე ჩემთვის ბათუმი ყველა პერიოდში არის ლამაზი. ზამთარშიც, რა ვიცი, გაზაფხულზეც, ზაფხულშიც და შემოდგომაშიც. ჩემ და განსაკუთრებით მართალგითაც მომწონს აი მაისის თვე, განსაკუთრებით მომწონს მაისი, განსაკუთრებით ლამაზია, როცა ახლა და შემოსილი წვანეთ ყველაფერი თან არც ძალიან სიცხეა და არც ცივა და აი ეს არის რაღაცა განსაკუთრებული დრო აი ჩემთვის. შეიძლება ადამიანი არ გიყვარდეს ის ადგილი, სადაც დაიბადეს, სადაც გაიზარდე და ცხოვრების მთელი პერიოდი გაატარე ეგ შეუძლებელია რომ ეს არ მიყვარდეს რა თქმა უნდა მე მიყვარს ჩემი ოჯახი მე მიყვარს ჩემი კუთხე მე მიყვარს ჩემი ქალაქი და მიყვარს ბუნებრივია შესაბამისად ჩემი ქვეყანა ალბათ ეს მე არა ვარ პირველი ვინც ამას ვამბობ ალბათ ყველა მოქალაქე ყველა ნორმალური ადამიანი ფიქრობს ასე და გამორჩეულადაც მიყვარს იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ ეს ჩემი ქალაქია აქ დავიბადე და რა თქმა უნდა გამორჩეულად მიყვარს ჩვენი მეორე კითხვა რას შეცვლიდით ბათუმში ხომ არ ფიქრობთ რომ რაიმე არის შესაძლებელი ძღოლები აი მაგალითად მე მანქანით მოძრაობ და ხედავ რომ თქვათ ყველანაირად თქვათ ცდილობი რომ იგივე თქვათ შუქნიშნებს არ დაექვემდება რომ თქვათ აი თუ აი სადაც საცობია და თუ არის საშუალება თქვათ ძღოლი ავიდეს ტროტუარზე და ტროტუარით ისარგებლოს უბრალოდ ჩვენ მაშინ არ ფიქრობთ იმაზე რომ ტროტუარით ამ შემთხვევაში შეიძლება მოქალაქე იყოს შეიძლება ბავშვი იყოს შეიძლება სხვა ასე რომელიც გადაადგილდება რომელიც სივრცეც არის ის ჩვენ რომ აი მას უფლებებს ვარგოთ სხვა ყველაფერს რომ დავანებოთ თავი სამწუხაროდ აი ამაზე ჩვენ არ ფიქრობთ რა სამუშაო გვაქვს სამოქალაქო შეგნება ამახვდეს
მათქმოდა ეს ამოქალოქო შეგნება აქვს. მე ესეთი წარმომიდგენია, რომ ჩვენ ყველამ უნდა ვიმუშაოთ ამისათვის, რომ აი ასეთ ქალაქში და ასეთ სახელმწიფოში ვიცხოვროთ. თორემ მე დასაწყისში ვთქვის, რომ რა იყო ადრე, ეს ძალიან კარგია. ეს შეიძლება ჩვენ ამით ვიამაყოთ, მაგრამ მთავარია რა არის დღეს და რა იქნება ხვალ. რაც იყო, ეს ჩვენმა თაობებმა მოიტანეს და შექმნეს, ხო? ეხლა ჩვენ რა შეგვიძლია, რა შეგვიძლია მიუმატოთ და როგორ უპასუხოთ, თქვათ ზოგადად იმ გამოწვევის, რომელიც დგას საერთოდ ზოგადად. ამიტომ ძალიან კარგი იქნება თუ აი ბევრი აი ქალაქში იქნება ბევრი საგანმანათლებლო თქვათ კულტურული ცენტრები იქნება თქვათ დასასვენებელი რეკრეაციული ძეგლები ესეთი მწვანე საფარი უფრო გაიზრდება ქალაქის ამიტომ მე მაგალითად ვისურვებდი რომ ქალაქის განაშენიანება უკვე მოხდეს აი მაგალითად იგივე სამხრეთის მიმართულებით თქვათ ზღვისპირა ეკონიოს მიმართულებით და მოხდეს ასევე აღმოსავლეთის მიმართულებით ახლა მართალია თუ დააკვირდებით ბათუმი არ არის ეს ზუსტად მაზარი სივცი არ არის, არის შეზღუდული, თქვათ მთათა სისტემით, ფაქტურად აღმოსავლეთის მხრიდან, მაგრამ სადამდე შეიძლება, რომ თქვათ იმ ზღვისპირა ზოლი ფაქტურად ეს უკვე ესეთი ადგილია ზღვისპირა ზოლი, სადაც ხელის ხლება უკვე ალბათ აღარ შეიძლება და ამიტომ ეს განვითარება უკვე, მაგრამ არც ეს ნიშნავს იმას, რომ თქვათ ჩვენ წერტილი დაუსვათ ქალაქის განვითარებას. ქალაქი უნდა განვითარდეს, სხვანაირად შეუძლებელია, მაგრამ აქცენტები უნდა გაკეთდეს, რა თქმა უნდა, სწორედ, რომ აი ეს განვითარდეს. ჩემი ასე ფიქრობ აღმოსავლეთით უფრო და აი სამხრეთის მიმართულებით. თუ ავთენტურობა დაირღვა, თუ ჩვენ ბათუმი გახდა ისეთივე ქალაქი, როგორიც არის, თქვათ, ტრაპიზონი, ისეთივე ქალაქი, როგორიც არის ვროცლავი, მაშინ ფასი დაიკარგება. ანუ ბათუმი უნდა იყოს გამორჩეული თავისი სიმბოლიკებით. ამიტომ ის სიმბოლიკები, რაც ბათუმს ჰქონდა, ხო? აი ეს მაქსიმალურად ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ ეს უნდა შევინარჩუნოთ და უფრო მეტიც, აი ამას უნდა გავუწიოთ ჩვენ პოპულარიზაცია. ამიტომ დიდ აქცენტებს მე გავაკეთებდი, მაგალითად ვიფიქრებდი, რომ თქვათ, კულტურული მემკვიდრეობა უფრო კარგად წარმოაჩინოთ. აი ჩვენ უნდა შევძოთ, რომ აი ეს პროდუქტი, აი ეს კარგად წარმოვაჩინოთ, იმიტომ მით უფრო რომ ეს საკურორტო ქალაქია და იცით თქვენ 100,000-ობით ყოველწლიურად დასვენებელი ტურისტი ჩამოდის ბათუმში და ჩვენ უნდა ვაჩვენოთ, რა თქმა უნდა, ბათუმი თავისი სპეციფიკურობით და არა ის რომ თქვათ ხოლმე ვიტრაბახოთ რაღაცა იმით, გავაკეთოთ ისეთი რაღაცა, რომელსაც ნებისმიერ ევროპელი ევროპის ნებისმიერ ქალაქში ნახავს. განვითარება უნდა მოხდეს, ამის გარეშე შეუძლებელია, მაგრამ ეს არ უნდა მოხდეს რაღაც ფასეულობების, მე თქვათ იგივე კულტურული, სულიერი თუ სხვა ფასეულობების გრევის ხარჯზე. მე მაგალითად აი თუნდაც აი უნივერსიტეტთან მიმართებით გეტყვით, რომ აი ძალიან გულიმწყდება ის, რომ აი ამ უნივერსიტეტის აი ამ კორპუსში თქვათ არ არის ის, რაც ჩემი სტუდენტობის დროს იყო. აი მაგალითად მახსოვს იყო იტალიური ყვავილოვანი მეტლახი, რომელიც აქ დააგეს 20 საუკუნის დასაწყისში. მე მაგალითად შევინარჩუნებდი აი ამ ყველაფერს. აი როგორ ვთქვა, რამდენიმე ბუხარი, რომელიც იდგა უნივერსიტეტში, მოხატული ჭერი, რამდენიმე აი სხვადასხვა ორნამენტით შემკული, აი მათ შორის აი ამ სადაც ჩვენ ახლა ვართ, აი ეს ჭერიც იყო მოხატული. აი ამას მაგალითად შევინარჩუნებდი. მაგრამ რა თქმა უნდა, ამ კორპუსს საჭირო ჭირდებოდა რემონტი, მაგრამ აი ამის ხარჯზე ამას არ გავაკეთებდი, თქვა შევინარჩუნებდი. აი ესეთი მიდგომები, მე ვფიქრობ, რომ იგივე ქალაქის განაშენიანების დრო მაქსიმალურად უნდა იყოს გათვალისწინებული ეს, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ის კულტურული ფასეულობა, რომელიც ჩვენ მემკვიდრეობით გვერქვა. უცხოეთში მაგალითად, ხო, საქართველოს როცა ახსენებ, ყოველთვის არის გაიგივებული არგონავტების მითთან. აი ყოველთვის ამერ, ხო, ეს არგონავტები არა, მედე არა. და რახან წერილობითი წყაროები არსებობს იმის შესახებ, რომ არგონავტებმა ოქროს საწმისი ერთ-ერთი ვერსიით გაიტაცნენ აიეტის სასახლიდან. ეს აიეტის სასახლე იდგა, თქვათ, იგივე იქ, სადაც დღეს გონიოს ციხე დგას, აი ბათუმთან, ესე იგი ახლოს. მე მაგალითად აი ამასთან დაკავშირებულ, თქვათ, რაღაცა ძეგს განსაკუთრებულს გავაკეთებდი. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ეს დიდი ინტერეს გამოიწვევდა, მაგალითად ტურისტების მხრიდან.
აი ამას გავაკეთებდი ნამდვილად. და აი ასევე აი გავაკეთებდი რომ აი განსაკუთრებით ტურისტულ სეზონზე აი მათ ბათუმის შემოსასვლელთან გავაკეთებდი თქვათ ავტოსადგომს და აი ქალაქში ესეთი დიდი რაოდენობით აი ტრანსპორტის შემოსვლას ტურისტულ სეზონზე ავკრძალავდი. და ბოლო კითხვა, რას უსურვებთ ბათუმს? Რას უსურვებდი ბათუმს? ეხა კონკრეტულად საფხულში ბევრ სტუმარს უსურვებდი, რა თქმა უნდა, მაგრამ ზოგადად, რა თქმა უნდა, განვითარებას, წინსვლას, ჩვენ მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ ის გეოპოლიტიკური მდგომარეობა, რომელიც ჩვენ გვაქვს. ის რომ ჩვენ გვერგო წილად რომ ჩვენ ყოფილიყავით არაჩვეულებრივ აი ამ გარემოს რეგიონში ჩვენ ჩვენი ქალაქი პირდაპირ ესე ვთქვათ ზღვის პირასაა გაშენებული სხვათაშორის გასული საუკუნის დასაწყისში ზღვის ტალღები აი ამ უნივერსიტეტის კედლამდე მოდიოდა ამიტომ მე მოკლედ ძალიან მოკლედ გეტყვით მაშინ რომ მე ვუსურვებდი ბათუმს წინსვლას განვითარებას მაგრამ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს იმ ძველის იმ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ხარჯზე, რომელსაც ჩვენ ასე ვამაყობთ და რომელსაც გვინდა რომ ჩვენ გამოირჩეოდეთ სხვა ქალაქისგან.